ყოველ შაბათს საღამოს 10 საათიდან ბესო ჩუბინიძე წარმოგიდგენთ გადაცემას სკანერი ცნობილები უცნობი კუთხით. მაშასე, ჩვენი მორიგი გადაცემაც დაიწყო. დღევანდელი გადაცემის სტუმარზე რო ფიქრობდი, გამახსენდა რომ ამ ადამიანის მასპინძლობა ძალიან დიდი ხანია ვაპირებ, მაგრამ რაღაც სულ მოუცლელობა აქვს, სულ რაღაცა გადარბენები აქვს და სულ სადღაც არის, იმიტომ რომ ძალიან მოძრავი ადამიანია სხვა შორის. არ ვიცი, თქვენ ვინ გონიათ, იქნებ მოდი კითხვას დავსვა. აბა გაიხსენეთ, ვინს შეიძლება დაერქვას აი ესეთი სიმღერის შემსრულებელი, რომელიც საქართველოს თითქმის ყველა თაობის ადამიანს ახსოვს, დიდებსაც, პატარებსაც. აბა გაიხსენეთ. რობი უილიამსი? არა, ცდებით. მარონ 5? არა, ცდებით. ვინ? არა, არა, ცდებით. ეს ადამიანი ნუგზარ კვაშალია. სიმღერა რომელია? კი, ორად ორი მეგობარი, ორი ჯუჯა ვართი. ახ, აი ეგ არის. ნუგზარია დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. არავით არის რობი უილიამსი, არავით არის მარონ 5 და მსგავსი მისნი. აი ქართველი კაცი, ყველაზე პოპულარული ანსამბლის ივერიის სოლისტი და აგერ ფალიაშვილზე მოვაკითხეთ ჩვენ ახლა ნუგზარ ბატონს. მითხრა რომ ფალიაშვილის 53 ნომერში ცხოვრობო. აჰა, ნინა ჟვანია, საზოგადო მოღვაწე. ცხოვრობდა 90 წლამდე. კარგი. აბა მოდი მოვაკითხეთ, მოვაკითხეთ და ეს როგორ მომწონს, იცი? აი ეს ჩამოწერილი ესე აკურატულად ვიპოვოთ. მოდი ახლა ჩვენ აი კვაშალი ჩივაძე. ნეტა მუშაობს ეს. დაჭერით კი დავაჭირე, მაგრამ რა შევა ნეტა. ნუგზარ. აი მუშაობს გონი. კარი გააღო ნახე. ოპ, გაგვიღო კარი, შევიდეთ. ნუგზარ კვაშალთან ვარ სტუმრად. ორძანდით ბატონებო. ესე იგი ლივტია სადღაც 60-70 წლებში. აი მოდი, მოდი მე ეს შევალა ეს უკუსულით. მობრძანდი. ვახ, არა. გამიხეთ. მოგზა ოხში მოდი მოკლედ როგორც იქნა გამოვახწიე. გამარჯობა ხალხო, თქვენ სამ ლიტრით უნდა იმგზავროთ? თქვენ სამ ლიტრით უნდა იმგზავროთ? დიახ, ქვემოჭამდი მე. მოგზანდით. კეთილ მგზავრობას გისურვებთ. მადლობა მარად. წავედით აი, მე მგონი ზევით უნდა ავიდეთ. არა, ეს რომელი სართულია? ეს მესამე. აჰ, გვიჩემნია ცოტნე ფეხი თავიდეთ მეხუთეზე. წამ. რა ძალამეთ გაიქრო შევდიოთ. ვერ გავეკეცით ამ ფეხით სიარულს, მაგრამ დასთავარებ შვიდობიანად და ამოვედით 60-70-იანი წლების ლივტის გადამკიდე. ეს რა მაგარი კაქტუსია. კარგი, მობძანდით ბატონებო. ესე იგი, აი აქ აი ეს არის მე მგონი, ნახე. კოშალი. ამდე ყველაფერს ვაწვევი რა სადაც კი თითია და აი აბა, აკ შოკი ჩავაქრეს ბოდიში. გამარჯობათ. ბატონ ნუგზარს ვეძებს. აჰა, აი ვინა. გამარჯობა ბატონ ნუგზარ. შეიძლება შეგაწ. შენ ინტერნეტ ტელევიზიას რა ქვია? რეალიტი. რეალიტი გერა არგელოდი გეუბნები რა. უნდა გერქვას რა. შემოგვი, შემოგვი. ეს ჟურნალისტები მომწაი ხო? ჯერ მე შევა, როგორ ახარ? ზმაგაზი ხარ და იმდო თორე. როგორ ახარ? თორე არ მიგიღებდი ხო? მომწანდ ბატონო, ესე იგი ჩვენ გამოვიარეთ 60-70-იანი წლების ლიტვით გზავრობა. ჩვენ გამოვიარეთ 3-4 სართულის ფეხით სიარულ და როგორც იქნა დიდი ხნის შუქი მოვიდა. დიდი ხნის ნანად. ისე გახსოვს ეგ 60-იანი 80-იანი? არა, 60-იანი არა, 80-იანი. ჟურნალისტები საერთოდ ეს ახალ ზარალი ხარ. დაგრო შუქი ავანტო, რომ ჩართო განათება და მე რომ წახვალთ, მე რომ გადავიხადო. თან ნახე რამდენი ნათურა ჩართო ჩვენს გამო. გადამწვარია ნუგზა, ნახე 2. შეხედე? 1, 2, 3 ნათურა გამო. შენ და შენ დაგაბრალებ. 3 ნათურა გვაქვს ცოტნე გამოსასვლა. კაი, ესეც ჩვენი სტუმარი ნუგზარ კვაშა.
კი, სანამ ჩვენი რეჟისორი და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ერთობიან აქ ჭორაობაში, აგერ ქალტონი თიკა თავის საქმეს აკეთებს და მე მგონი ყავასაც მოგვიდგა. ქალტონი თიკა, თქვენ მეულეზე როა გადაცემა დღეს, კიიცით ეს ამბავი და ცუდია თუ კარგია, ყველაფერი უნდა მოვამზადო, რაც კი რამე შეიძლება რო თქვა და ერთი ყველაზე კარგად თქვენ მეტყით, როგორი ქმარია ბატონი ნუგზარ ყვაშავი? Ey Kalis pozitsiyan gaundi. Me uglis pozitsiyan gaundi. Zan isetia, estrogia. Ara, ara, normaluri kartveli, traditsiuli. Jiuti gurulia. Ara, ara, ari, ari, ari. Asakshi sashineli gaqda. Asakshi zalyan buzghuna gaqda. Ho, buzghuna. Ke, ke buzghunebs, qolaperi ainteresebs. იცით შეიძლება მეთქვია რომ ბაბუა კი არ უნდა იყოს ბებია უნდა დაგარქვა იმიტომ რომ აი შულიშვილის აღზრდაში ძალიან ჩართული ძალიან ზედმეტად ოო კი ზედმეტად ჩართული ბატონ მე რეკ ცუდი არ არის როგორც მე ვიცი გადასარევია მაგრამ ხო ნუ რა ვიცი ხა ხო დოზა ხო მაგურულება ხო დოზა არიციან ცოტა ზედმეტი მოსდის და მაგასაც მოსდის იმიტომ რომ ეგ დედითაც გურულია და მამითაც გურულია და ასე რომ 100%-იანი გურულია თან ასაკი მე მეგრელი მე აჰა გურული და მეგრელი როგორ შეიძლება ეს ასე კი კი ნუ ყოველ შემთხვევაში 53 წელია მე მგონი ერთად ვარ და აი ხა მე ვიცი რომ მარხვაზია ისა ბატონ ნუგზარი აქვს ეს პრეტენზიულია ეს ამბავი ძალიან პრეტენზიულია ამას ამიმართა ძალიან იმიტომ რომ როგორც უყურებს ძალიან უყვარს ჯამა და ამიტომ ძალიან უჭირს მარხვის დაცვა სუშია სუ ჩხუბობს მართლა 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 სუ აქვს რამე განსაკუთრებული ესეთი აიუტიკა ეს გამიკეთებს ფაცაზია არა განსაკუთრებული მარხვაში არა და ისე ისე კი ისე უყარს ჭამა და რა ქნას და ძალიან უძნელდება მარხვა მაგის თქმა მინდა მარხვა გაუადვილდება თუ ხშირად ივლის ტაძარში აჰა დე ხო ისეთი გრაფიკი აქვს ხელოვანი ადამიანი ხო რა თქმა უნდა ძალიან ძნელია კი ბატონო ძალიან ბევრ კარგ საქველმოქმედო საქმეს აკეთებს ბევრს ეხმარება ძალიან კეთილშობილი კარგი ადამიანი მაგრამ ტაძარში ყველა შეერთხელ მაინც უნდა იაროს მამაო მთხოვა მით უმეტეს მას პირადად ჩაცმასთანაც პრეტენზიულია კონცერტზე რომ მიდის აი თიკა ეს გამიუტოვა არა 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 ეგ არასოდეს არ ყოფილა არც ადრე და აი არც ახალგაზრდობაში და არც ახლა არ არის პრეტენზიული არა და თქვენ დაყვებოდით ხოლმე კონცერტებზე? კი, ხშირად. ბოლო დროს აღარ დადიხარ? ნუ ბოლო დღეს ეხა ბოლო დროს შვილიშვილი გაჩნდა უკვე და ეხა იმით ვარ დაკავებული ძირითადად რა თქმა უნდა. შვილიშვილთან ვიცი რომ სულ გახსნილა რომ ისე უყვარს მე მგონი ძალიან, ძალიან უყვარს. მითი არსებობს უძღმულებს დილით, მიყავს, მოყავს. ყველაფერი ბაბუა. საყვარელი ბაბუ ბაბუ ბავშ ხო ნუ აი და უნდა ხანდახან ბებია უნდა დაუცახო იმიტომ რომ ყველაფერია რა შვილიშვილის გამოცენ ანა ანა იცით როგორი ჭვენი ბავშვია თან ხო ამას ყავდა პირველ სასახლეში სპექტაკლზე ყავდა და ბავშვებმა სურათები გადაიღეს ნუგზართან გააგიშდა ისე ეჭვიანა დაიმორჩა ბები კუთხარი ბაბუკო ჩემია წამოვიდეს ახლა სახლში ხო, ჩვენ პატარა ანუშკის ცოტა ხანში მივაკითხავ და ბაბუას ევალება გამოყვანა ხო როგორც მე ხო? კი, ბაბუას მიყევართ, გამოყვავს, მე ბალეტზე მიყვავს. აა, ბალეტი ხო, აი ამით ხარ? ბალეტი ხო, სკოლის მე კვირაში სამი დღე ბალეტი ნიორაძის სტუდიაში დაბრუნდება ქალბატონი და ძალიან კარგი, კარგი, დაი თქვენ ახლა ყავას გვიბუღებთ, აქ მე მგონი ჩვენ დღეს მე და ცოტნე დღეს ყავა დაგჭირდება ხო ჩვენ? არა, აღა, რატო მონტაჟი როგორ გვევრი გასაკეთებელი? კარგი. ნახოთ, გადავინაცვლებთ ახლა ჩვენ ზურადო იჯაშვილთან უნდა გავიდეთ და ყავას მივირთვებთ და იმის შემდეგ. დიდი მადლობა წინასწარ. People are strange when you're a stranger. Faces look ugly when you're alone. Women seem wicked when you're unwanted. Streets are uneven when you're down. When you're strange. Faces come out of the rain when you're strange. No one remembers your name when you're strange. When you're strange. When you're strange. People are strange when you're a stranger. Faces look ugly when you're alone. Women seem wicked when you're unwanted. Streets are uneven when you're down. Yeah.
თვითონ ეს მოპრობლემა ისეთ კარგ გარემოში დაურაში ვარ. იმდენ ნახატები გიყვარს მოგზატურ რატო ეს ახამდენი ნახატები? ეს არის ეს ნახატები არის ჩვენი ჩემი ამ მეგობრის ახლობლის და თესავის ლადო ტატიშვილის ნახატები, რომელიც ჩუქრის ხოლმე ყოველ დაბადების დღეზე ანუ როცა საშუალება აქვს, იმიტომ რომ სხვადასხვა ძალიან ესეთი ნახატები. ასუერდი კაცის ნახატები. არა, ეს ძალიან ესეთი ძველი ნახატია, ეს ძველი ნახატია, ესეც ძველი ნახატია. ისიც ძველი ნახატია. ეს ჩემი შვილიშვილის ნახატია, ბალერინა რომელია? ესა? ესე იგი, მე მგონი აი ეს ნახატი ნუგზარისთვის ყველაზე ძვირფასი ნახატია. ეს შვილიშვილის ნახატი და რას გავს? რამდენი ხნ რახნისა? 6 წლის არის. 6 წლის, ნუ 6 წლისთვის ეს უკვე კარგია. ხო. ეს საათი შენია ნუგზა? ეს საათი ჩემი შვილის არის. აჰა. მოდი შემაში დავბრუნოთ თავს. აქ ესეთი ის არის რა, რომ ესე იგი, აქ ვცხოვრობთ ახლა ჩვენ 6 სული. მე ჩემი მეუღლე, ჩემი ორი შვილი, ძალი და შვილიშვილი. ეს არის ჩემი ოჯახის ასე ვთქვათ, აი ძველი ოჯახის ტრადიციები. ბაბუა ჩემი ზახთა ხომ, მაშინაც ახაც ესე იგი არ არის ხა პატარა ფარტი, მაგრამ 4 საძინებელია, ყველა თავის საძინებელი დღეს ხო მოდა შედა. ადრე ერთ საძინებელში იზრდებოდა ხოლმე 5 ბავშვი. აბა. ბაბუა ჩემი ზახთა მე მისთან ოჯახს რა უთხარიო, სადაც 12 სული მაინც არ დაждდება და სადილს ერთად არ შეჭარს. ანუ უყვარდა როცა ყველა ერთად ცხოვრობთ. Ну мы чёвли ха ქართველი ადამიანი თბილისში არავინა დაბადებულა, ყველა გარდან ჩამოვიდა, საკუთარი სახლები ჰქონდა, დაზვები ჰქონდა და იქ ბევრი მრავალი შვილები, შვილიშვილები, ბაბუები, ბებიები და ეს ბედნიერება ჩემთვის მაგალითად ეხლა ეს მე რა თქმა უნდა მე თვითონ ვიზახთი ხოლმე რომ მშობლებთან ცხოვრება ცოტა ძნელია, იმიტომ რომ ყოველთვის არის არა ყოველთვის არის ხოლმე რაღაც ასე იგი თაობათა შორის რაღაცეები და და დუდუარი, მაგრამ მე მაგალითად ეხლა არ ვიცი მიხარია. ჩემი ადგომა გვაქვს 8 საათზე, მიმყავს შვილიშვილი სკოლაში, მიმყავს მე ძალის სამსახურში, შემშულებს ძინავთ. იმიტომ ღამე მუშაობენ ასე თქვა და ღამე ცხოვრობენ. მე ესე იგი მომყავს სკოლიდან და ზოგიერთ დღეს ბალეტი აქვს, ჩემი შვილებს ძინავთ. მოკლედ სუცინავთ. ნუგზარი ბაბუა ყველაფერი და მე ზუსტად ვიცი რომ ნუგზარისთვის მისი შვილიშვილი, რა ვიცი, მზედამთვარე კი. აი მე მგონი მისი ოთახია, ხო? აი სათამაშოები აი ნახე. აი სუმაგისია და კიდე აივანზია რამოდენიმე ასეული ცალი და როცა სახლში ასეთი ანგელოზი გავს ყველაფერი. აი ეს მისი ოთახია, როგორც ვიცი და აი აჰა, პატარა აი ანგრეულობს ყველაფერს. მაგას ეპატია. აი მისი iPad-ი იყენება, რომ მოვა. აი პრინციპში აკრძალული გვა კომპიუტერი დილიდან. საღამოს აკვომა, საათ ნახევარი დრო. ხო. და ესეც აქაც სულ ყოველგან, აი სურათებიც. სუმის. აი ჩემი შვილია. ამის შვილია, ჩემი შვილიშვილი. მე ძალიან საინტერესო რაღაც შეამჩნია. ცოტნე ანახე. აი ეს არის ყველაზე ორიგინალური მეგა. ხო, გავაკეთე ზემოდან ეს. ესე იგი, ეს ხო სიცარიელი იყო, ეს პირველი მეგაა, სხვადასხვა შეიძლება დამაჭირდობე. ძველი მეგა. და არ ქონდა მას არანაირი ესენი და აი იყო ესეთი დასარტყამი ინსტრუმენტების მაგარი ფირმა ზილჯანი. აი ზილჯანის ფირმა ისენი აქვს სტიკერები და ეს ეს ესე არ ვიცი ხო რაღაც ძალიან დამეკარგა სიტყვათა, მაგრამ აი ესეთი მდიდარი მეგა მე და კარგი ხანი არ მინა. შემთხვევით კოლექციას ხო არ აგროვებ? არა, არ გამომდის. ადრე გამომდიოდა დასალევი კოლექცია, არა. არაფერი არ გამომდა. დაგროვდება 2 ბოთლი ბიდის. დაგროვდება 3 ბოთლი ბიდის და არა, მე ვაგროვებ და ვიფიქრე შენც ხო არ აგროვებ კოლექციას ხო? შენ შეგ აგროვებ, იმიტომ რომ არ სვავ და თან შვილიშვილი გეყოლება, ისინი დაგროვებული კოლექცია გაქრება 500 წელს. ერთიანად უნდა დაიწყო. ხმას ხა იყვირო ჩემი შვილიშვილის ხორცელში გავხსნი, მაგრამ არ გამომივიდა. რა ვიცი, ნახოთ, აბა მაგისი. წიგნებთან როგორ ხარ ისე ბოლოს ოდესაა აი წიგნები ვიგებს აქ სერიაში. ეს წიგნები ხა მე მქონდა ესეთი იყო ბაში კომუნისტების დროს ფსემირნე ლიტერატურა, ანუ სოფლელი ლიტერატურა, იმას ვკითხულობდა, თუნდაც სწავლობდი და და ეხლა კიდე ყველაფერს ინტერნეტში ვკითხულობ. ხო, აი ესეა ძვირფასო. რა დაგაგებინო, ეს საინტერესო. აბა რომელი? აი ეს სურათი ნახე. ვინ არის ნეჯიგიტები? ბახმაროს განმათავისუფლებელი რაზმი, რომლებიც დაიხოცნენ ბახმაროს განმათავისუფლებელს. და ერთ-ერთი არის კვაშალი. ანუ ჩემი ძველი ესე წინაპარი. წინაპარი, კი, კვაშალები ყველა ესეთი. ესენი? ეს ჩემი შვილები. აჰა. და მე. და ეს არის მუშტაი. ეს ჩემი დიშვილის ნახატებია. ო, აბსტრაქციონიზმი. კარგია, მომწონს. ძალიან კარგი. მოკლედ, ესე იგი, შენ შვილიშვილზე მზედამთავარი ამოზდილი გამიგია. ან ნუგზარ, ეს მაჩუქეს მოსკოვში. ეს თურმე როარი სახში. ამან იცის ეს. ბარაკა ხო. ბავში როცა არის შვილიშვილი პატარა სახშიო, ამბობენ რომ ბაბუები ყოველთვის სხვანაირად აზროვნებენ, ყოველთვის სხვანაირად იქცევენ. მართალია ეს ამბავი? პატარა აუცილებლად უნდა იყოს ოჯახში.
აუცილებლად. ეს არის ოჯახის ბაბუის ფენომენი მაინც. ეს არის ოჯახის ჯერესერტი ბაბუას უნდა რომ ეს ოჯახის შენარჩუნდეს, ხო და შემორჩეს. ანუ პატარა თუ შემოდის 5 წელიწადში ერთხელ მაინც სახში ეს ოჯახი არასოდესაც დაინგრევა. არასოდეს და თუ ის ისეთი მშობლები ყავს, ყოველ წელს საჩუქრებს აძლევენ ესე ბავშვებით, ეს არის ბედნიერი. ჩემი მეგობრების შურს ხომ, აი ვახოთატეშვილის შურს, რომ ახლა მეორე დღეს გამიშთება შვილიშვილიო მეუნებოდა. მე ეგერ ერთი ყავს და იზვან იმან 10 წელს ჩემზე გვიან მოიყვანა და უკვე 6 შვილიშვილი ყავს. ჩემი მეგობარი დათოლოლია შურს 10 შვილიშვილი ყავს. სახში რომ შევდივარ, აი თავზე ხო ახეთ პური მოხდება, ახეთ ყველი, ახეთ ბურკი რაღაც, მაგრამ ეს არის ბედნიერება. ბაბუა ხდება მაგდროს ზუსტად იმ ხელა რამე ხელა საყავს შვილიშვილი. კი, მსმენია мама ჩემის გამსმენია სხვა შორის რამდენი ქართველი ბავშვის ბაბუა არის და იყო კიდე და კიდე იქნება ნუ გზარი და ხვა ხო ახსენა წერა მე მინდა გავიხსენო ერთი ამბავი რომ მე პატარა ვიყავი როცა მათი ეს ჰიტი არის ყველა დროის საუკეთესო ჰიტი ორი ჯუჯა 30 წლისი ნუ აი 11 წლიდან უსმენ 11 წლიდან გფანობთ ხვდები ნიტო შემოგიშვი და როგორ შემოგიშვი აი ხო ხვდები თქო ყველას კი არ უშვებენ არც ხო და არც ნუ გზარი თავისა რა ვიცი ხა ცხელყავას დაგაგებინებ წავა შემპირდი. სულ შეიძლება ზემოთ არა გიყვანთ რატო, ზემოთ საძინებლებია და აი ეგ ეხლა უყურე აქ ჩამოვიდა წყალი, სარემონტო მაქვს. 17 წელი აქვს ხორობ ჩვენ და საძინებლებში ეს კუთხე გადაიღე. აი ეს კუთხე გადაიღე, აი ხსალოს ჩემი სალოსავი ასე ვთქვათ, მეგობრების მიერ ნაჩქარი ხატები. ზემოთ ესე იგი, რა ვიცი, ვაპირებ ზაფხულში თუ რაღაც შუდობა იქნება მინდა ჩემ შვილიშვილსაც ცალკე ოთახი გაუკეთო. ეს ვიცი, მიჩეულები. ეს დიდი გოგოა უკვე. 6 წელი. 6 წელი ჩემთან ძინავს. ჩემთან ძინავს ბაბუა სექტემბერში. არ გიმღერის ხოლმე ჩემი კარგი ბაბუა. მაგალი მაგალი ძალიან მაგალი სმენა აქ. ხო? ძალიან კარგი სმენა აქ და რა ვიცი. ხო და ყავს სტუდიო, მაგრამ საბალეტო სტუდიაში. საბალეტოში დადეს და ზედ მომსიმღერაზე არ მინდა. ესე აი 7 წელს რო გახდება, მე უკვე შეიძლება ფიქრი იმაზე. ეს რა ხო ფაი? როგორ არის? ესე იგი, როგორ მეუბნებიან, ესე იგი, როგორ იძახიან ხოლმე დიმინა კოჭებამდე. ხო. თავი ბალერინა. აა. ბალერინა. ძალიან დიდი მომავალი აქვს თუ ხა მე პროფესორ მომამიტყა თუ რა თქმა უნდა მას გაყვება. ცოტა რთულია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისეთი ბიზნესია, ცოტა პატარაა, მაგრამ უკვე ესეთ რაღაც დასრულებული მე მიხარია. და ესე ღმერთს ვეხოცები ხოლმე და ღმერთო რო გაჩნდა. მეთქი გეხოცები რა საბავშვო ბახში მიმაყვანინე. ვიტყვა თანხმობა, ნუ ხა როგორ ვიტყვა გაყვე იმის საქმე, იმიტომ რომ მე აქედან გავიგე, აქედან თუ აქედან მიუიყვანა საბავშვო ბახში. მე მეხოცები სკოლაში გეხოცები. მეითხრა თანხმობა, აი სკოლაშიც მივიყვანე სკოლაში. მე ცოტა არა, საბალოდ ეხლა მერთო, ვიცი რომ გეწყრება, მაგრამ მოდი რა, ქორწილშიც შეგე და სიჩუმე ვერაფერი ვერ გავიგე, მაგრამ ვიცი რა, ველოდები პასუხს. შემა დამრთოს ნება. ჩემ სახში არის ორი წეველი, ოთხი არამწეველი, ანუ ხა ბავშვი არ ეწეო. და გარეთ გავყარი ხოლმე სამსარში ყინებიან, მაგრამ ღირსები არიან, იმიტომ ვინც ეწეო რა გაიყიდოს. რატო? მეც ვეწეოდი, მაგრამ გადავაგდე, იმიტომ რომ მიხვდი რომ აი გეხვეწები ეგ თქვი, აი ხალხის გასა. როგორ გადააგდე და როგორ გადავაგდე გეტო? ჯერ ესეთ იმიტომ გადავაგდე რომ ჯამრთელობამ ამ ამ მიქნა რაღაც, ვეღარ ვერეოდი უკასახში ხო ყველაფერი. მე იმიტომ გადავაგდე რომ შვილიშვილს. ოღლა ხო უნდა. რო ფიქრობ ესე მე რა აღარ ვიქნები, მე რა ეშველებად. ყველა ბაბუ ამაზე ფიქრობს და ყველა ადამიანი რომ აი მე რა არ ვიქნები, მე რა ამას ახლა ვაკეთებდი, იმას რა ვაკეთებდი, ამას რა ეს არ ექნებათ ვინ არის? ამიტომ ესე იგი რა არის, ეს გირჩევს სულ ყველას. აი ეს ნაგავი რომელიც დღეს გამოდის, ნაგავი, სული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ჩემ დროს სიგარეტი იყო. ჩემ დროს რო ეწეოდი, მეორე კვარტალში გადიოდა სუნი, ესეთი მარლბორო და ქემელები და ესეთი იყო. დღეს არის ნაგავი, სა ზოგი იკუშებს, ზოგს აკუშებენ, რას ყრიან შინ და რავინ არის. ნორმალურ ქვეყანაში სადაც ეს გაგრძელებულია, თქვა ამერიკაში ხო ვიყავი რა, გაგრძელებულია სიგარეტის მოწევა და ერთი პაჩკი აღირს $11 და ზოგიერთ შტატებში 12, 13, 15. მე გოი სამსახურებში აღარიღებენ ახლა მწეველებს, ხო რაღაცა რესტორანში თუ დაგინახა ვიღაც ინსპექტორ ма вигац икаурма рагаса შემოწმებელმა რომ ვიღაცა ის კლიენტი და ეწევა რაც საქართველოსი ყველა მეორე სარაი ფეხებზე კიდია მაბატი $50,000 ჯარიმა რესტორნისთვის თუ არ გადაიხადა ხურავე ეხლა რა ხდება იგივე რუსეთი ავიღოთ რომ აი დაურუსების და ურუსების ქორწილი 500 კაციანი ეს 500 კაცი დგება ზამთარ ზაფხულ გარეთ ყინ გადის ქუჩაში ეწევიან და შეიძლება აქ ცხვირში მოგაბოლებს ისე რომ შეიძლება ბოდიში წარმოგა. ამიტომ გემუდარებით გადააგდეთ სიგარეტი და იქნებით ჯამრთელი და იცხოვრებთ ძალიან დიდ ხანს შვილების და შვილიშვილების გასახარად. მე თუ არ მიჯერებთ, ამ კაც მაინც დაუჯერეთ. თბილისი კარგია. სხვა შორის, ნუ გზა შენდება და მშვენდებაო ამბობენ თბილისი. მშვენდებასი რა მოგახსენო, შენ როგორ ფიქრობ? კი შენდება, მაგრამ მშვენდება? იცი რა, უკვე
ამდენი სახლებისგან ყველგან აშენებენ იპოვიან რაღაც პატარა ადგილს კი მესმის მაგრამ რამდენი დარები ყოფილა რაც ეს თბილისელები რამდენი სახლებს ყიდულობენ მაგრამ როგორ როი წახიან მე ისინი ყიდულობენო ვიღაც უცხოელები 1000 ბინაიმანი ყიდა და ესე იგი არ ვიცი მე რა ხდება მაგრამ იცი რა ნაღდი თბილისელები უკვე სამწუხაროდ ბევრი აღარა მე მაგალითად ეხლა უბანი რა თქმა უნდა მიყვარდა მე დაბადებიდან და სიცხლიდან და იმით მაგრამ ვერელი მე ხლა ვაკეში ვცხოვრობ იმიტომ რომ ისე მოხდა რომ 17 წელი ახეთ გადმოვედი და ჩემ შულებს რა თქმა უნდა უყვართ უბანი და უბანს ეთრფიან და გადე მაგრამ მე ვარ თბილისელი როცა შენთან პიროს მამის ლანდი დაიარება და ძმა კაცად გვერდში გიდგას აწმინდა რომ თბილისი დაკვირტული გასაფხულით სავსეა სხვას იკეთე აბარ ადგინდა რუსთაველზე როცა ყველა აივანი მღერის გეგულება ყველა ნახდი ძმა კაცი როცა ყველა ქალი გაცხობს გაღიმებით ავამით ხარ უფრო კარგი რა არის თბილისელი ვარ და ხლავაც ვიქნები უთბილისო და არსად მელხინება თუ დაგჭირდა შენს და რაჭად დავგები შენი გული იყოს შენი ნება მე დღეს რომ მაცხოვრო თქვათ პატრე არ იყო ეს უბნები როგორც არის დღეს გდანი ვთქვათ თემქა არ იყო ეს უბნები და მაგრამ დიდი სიამოვნებით იქაც ვცხოვრობ იმიტომ რომ თბილისი მიყვარს არანაირი აზრი არ აქვს ჩემთვის ვთქვათ ვიყო აი ვცხოვრობდე რაღაც ისეთი უბანი იყო სხვა ვცხოვრობდე საბურთალო და თელი ყველა უბნები მიყვარს საერთოდ თბილისი მიყვარს მაგრამ თბილისის პრინციპში არაფერი არ ჭირს რა თქმა უნდა ახლა 17 განაშენიებია თორე თბილისელებს სჭირდებათ დახმარება დღეს და თბილისელებს ცოტა ცნობიერებაში უნდა ცოტა რაღაც აი რაღაც ცოტა გამოფხიზლება თბილისელმა როგორ შეიძლება უკან დაუპიპინო მანქანით ან დაუსიგნალო ქართო დაუსიგნალო და მონტრეალის და დედაში გაგიროს რატომ ისიგნალებ ან რაღაცნაირად გაუსტო გაგაჩერო და შევა ჩაგარწყას თავში კეთ როგორ შეიძლება ესენი მე მგონი რომ ესენი თბილისელი არასოდეს არ ყოფილან ეგენი ან ეგეთები რაღაც აიძულებს ან რაღაც დაემართათ არ ვიცი მოკლედ თბილისელებს მოულა პატრონობა სიყვარული და ჩახუტება ჭირდება უამრავღონ კონცერტზე ხარ ნამყოფი საზვარგარეთ ივერიის მხრიდანაც და ნუ ცალკე ხო თავისთავად ჩვენ მე მაყურებლის გასაგონად ვიტყვი ჩავისეებნოთ ივერიის ვარსკვლავთან და ეს გავიხსენოთ ეს პერიოდი მინდა იქ ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზის ხო და რას გეკითხებოდი უამრავ უცხო აი რა ვიცი ქვეყანა არსებობს სადაც არ ყოფილ ხარ აი ეს ნოსტალგიის მომენტი გქონდა ხოლმე თბილისის ძალიან ესე იგი თბილისი ძალიან ესეთი ჭირს ეს აი ნოსტალგია არის ავადმყოფობა არავინ არ ასე რაღაც ფობია მე მგონი ძალიან დიდი ავადმყოფობაა რომელიც ესე იგი აი წარმოვიდგინე ხო მე რამდენს ვიყავ 22 წელს ვიყავი 23-ის კოლუმბიაში თუ სადღაც რომელიღაც ქვეყანაში შევედი ჯგუფის უფროსთან იყო ესეთი აი კაცი იყო ნუ ხა მაგო კაგებს პალკოვნიკიო გენერალი იყო მნიშვნელო არ ვიცი და უთხარი ხა ვერ გამოვთქვი სწორედ და მე უთხარი მე ხა მივდივარ საელჩოში პოლიტიკური თავშესაფარი უნდა მოვითხოვო მე და გადავარდი ეს კაცი კი რაღა მოკვდა მე აი მე წამლები წლები რა რა უნდა მეთქვა იცი რომ მივდიოდი ჩემ საელჩოში მაშინ საბჭოთა კავშირის და მივდოდა სახში სახში და მე რომ მიხვდა რამდენი გვაგინე რამდენი გეჩხობა თქვენო ვერა ხართო ქართველები კარგად ჯერ ესეთი ხარო კოლუმბიაშიო ვით ჩამოვაგ რომელი ქართველი იქნება ხართო რაღაცა ორკაპექს იღებთო ნუ ხამაში ცოტა იყო მაგრამ გადასადებად დადიხართო აგერ მშვენიერი ხალბატონებიო გიყურებენო კონცერტებზე გამოდიხარ და ტანს გიკრავენ ამაზე მეტი რა გინდა და რატო ხარ ნუ ვერა უხსენი რომ მე თბილისელი ვარ მე ვარ ქართველი და სახში მინდა და თუმცა ლენინის მოედანი მაგსენდებოდა, სულ მინდოდა წა დამერტყერდი სამჯერ. და მასი სხვა მოედანი ფაქტურად არის. ხო, ერთი ლენინის მოედანი ქონოდა და ის ძეგლი ჩამოვაგდოთ. გახსოვთ როგორ ჩამოვაგდოთ ეგ ძეგლი? შენ ნუგზარ მასი სადიყავე ამ ძეგლობიანი ჩამოვაგდოთ. თბილისში, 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 კი, თბილისში ვიყავი. ხოთაშორის ყველანაირად მინდოდა რომ მიმეღო მონაწილეობა, იმიტომ რომ ახალგაზრდობა იყო მაინც ახლა, მაშინ და ცოტა არ ვიყავი. 19 აპრილის პერიოდში სადიყავე. მაინც ვიყავი, აქ ვიყავი და აგერ მანქანაზე მაშინ ჟიგული მყავდა. და აგერ მივაკითხე აგერ დაჭრილი ბიჭები და რა ისინი უკვე მოწამლული ბიჭები მიყავდა ზოგი პოლიკლინიკაში ზოგი მინდოდა რომ ჩემთანაც მაგრამ რომ მივედი მიცდეს და მითხესო ბატონოზე ყველაფერი ღიზია მანქანა მიყავს თქვენ წავძანდით რა თქმა მინდოდა მაინც რაღაც აი სამოქალოქო რა თქმა უნდა იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ახალგაზრდა რომელიც რუსთაველზე დაიყობა ჩემი მეგობრის დაიყო ხო და ნუ ძალიან შევწუხდით ماشي რა თქმა უნდა იძახდე ნუ ეგ რა სხერპლია 17 კაცი და 19 კაცი როგორ შეიძლება ესე ლაპარაკი ორი კაცის და ერთი კაცის და საერთოდ ერთ-ერთი კაცისაც იმის მშობლისთვის და იმის ხო რა
სვათშორის სამოქალოქო აქტივობასთან დაკავშირებით მე მინდა მაყურებელს გავახსენო, ჯერ მე გამახსენდა ახლა, ეს იყო შარშან აი ცნობილი თბილისის ტრაგედიის 13 ივნისის ტრაგედიის პერიოდში, ჩვენ გავაკეთეთ პატარა რაღაცა აქცია, რითაც სამოქალოქო მადლობა გადაუხადეთ იქ მომუშავე ადამიანებს. ნუგზარ კვაშალი იყო ერთ-ერთი იმ ადამიანთა შორის, რომელიც უყოყმანო დაგვთანხმდა და მადლობის გადასახდელი წამოყვა იმ ახალგაზრდებთან. მოდი ნახოთ ეს კადრები და გავიხსენოთ ეს პერიოდი. ასაკიდან გამომდინარე თბილის და საქართველოს ძალზედ გაჭირვებია ჩემი ცხოვრების მანძილზე, მაგრამ ის გაჭირება დიდი ხანს დიდ ხანს ვერ შეინარჩუნეს ერთ ვერჩი გომით. რაც თქვენ გააკეთეთ, ეს არის არბოს უპრეცედენტო შეხვედრა და ეს სხვანაირი ახალგაზრდები დაგვიყვანეს. მადლობა ყველაფრისთვის, იმიტომ რომ ჯუჯები დავბერდით ახლა და მე აი თქვენ რომ აკეთებდით აი დიდ საქმეს რო ეხმარებოდით გაჭირვებულებს, მეც სულიერად თქვენთან ვიდექი, მიუხედავად იმისა, რომ ფიზიკურად უკვე ვეღარ ვაკეთებ, სულიერად თქვენთან ვარ და ძალიან მიყვარხარ. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ერთადერთი ადამიანი შეიძლება უყვარდეს. ფატია ბუხრაშვილი. ფატია ბუხრაშვილი. ჰა, დიდი, ჰა. ჰა, დიდი, ჰა, გამადლობა. დიდი მადლობა. ვიცაზე თამთა. თამთა. ნაცვალ, მადლობა. გიორგი კობიძე. გიორგი კობიძე. აბა გიორგი. ლაშა ჯუხაძე, ლაშა. ლაშა ჯუხაძე. ნუგზარ გახსოვს ეს 13 ივნისის ტრაგედია? მაშა ის ად თვითში იყავი ხო, როგორც მახსოვს? როგორ არ მახსოვს რა თქვი, როგორ არ მახსოვს, მაგრამ აქ თავი გეტყვი. აი ხო არის, ნუ აქვია ის. ზიური აქვია რა, აი ეგ არის. აგერა, აგერა, აქ ცოტა ემსახლის გვერდზე. ესე ან რამე ხმა, თანო ფანჯრები ხომ აგდოს ღია, ზაფხული იყო. ან რამე ესეთ უცნაური რაღაც ხმაური, არაფერი. აი ეს აბსოლუტურად ჩაულებრივად გავიღვიძე, ჩაულებრივად ჩავრთე ტელევიზორზე და დილით. ტელევიზიის რო გვიდის და ვაიმე და ეს ხალდიდობა, გავაღვიძე ხელას უყოლან ჩემო მოვლე, შემიჩვი რაღაცა ხდება, მე ვთქვი სული და აი ელემენტ იმ გავიგე ინფორმაციო ან და ტელევიზიიდან, იმიტომ რომ ხო შეიძლება და რაღაც ყოფილიყო არანაირი, არც ხმაურიც კი არის მოდა. იყო ჩაულებრივი, ალბათ ძალიან მალე და ცუდად მოხდა რა, ძალიან მალე და ცუდად. ჩვენი მამაოსი, ჩემი უსაყვარლესი და ულამაზესი და საერთოდ გამჭვირვალე ქათქათ ადამიანის мама გიორგი ჯიბუტის შვილი გოგონა, რომელიც წავმა გაიტაცა იქ და მეუღლე გადარჩა, ის ზან ხა ზანი მოხდა ამანა ჩემზე. დიდი ტრაგედია იყო, მაგრამ რა ეს ამისთანა ქვეყანაში, სადაც ევროპაში უნდა შესვლა. ევროპისკენ მივისწრაფეთ. ხო ჯერ ესეთი მე ჩოხებიანა ხანჯლებიანი ევროპელები არ მინახია შესაძლოა. მეორე შეიძლება თქვა მეორმა რომ როგორ მაკაზაკები, მეკით რო არის კუბანელი ყაზაკები იქეთს, მაგრამ ჩვენ პირველი ჩოხიანები. ხო და გასვიზაღი ბაბუის უნდა რომ ყველა ჩოხაში და ხანჯლებში ზოგი ოქროს ხანჯლებში. რაზე ვიზა ჩვენ ალბათ ევროპაკენ ალბათ ბურკინა ფასო მოგიხდება, იმიტომ რომ რაც როც ამისთანა ქვეყანაა, სადაც ესეთი მცდელობებია, რომ აბა იქ უნდა შევიდეთ, ესეთი ტრაგედია არ უნდა მოხდეს. არ უნდა მოხდეს და რა არის? ტრაგედია თუ ხდება, ცოტა ცოტა სტრაფი რეაქციები იქ არის საჭირო ტრაგედიების აღმოსაფხვრელად. მე ეს ამას დავამატებდი ჩემი პირადი გამოცდილებიდან. რა თქმა უნდა, აღმოსაფხვრელადაც დროა საჭირო. კარგი, ჩვენ რაღაც მე მგონი შენ ზურასთან დოიჯაშთ და რაღაც ზურასთან დამჩა გუშინ ვიყავით, ესეც მინდა გავაჟღერო. ჩვენ შეთანხმებას ისეთი იმას ვეკუთვნით კოგორტას ამ სახეობებს და მომღერლებს ერთმანეთი გვიყვარს. აი მე ზურა დოიჯაშვილი ისე მეყვარს, ზურა კობეშავიძე, ზურა ერგემლიძე, ბესო კალანდაძე, ბიძინა მას სულ ყველა აი ერთმანეთისთვის აი ამ ვახო არ გიყვარს სტატიშვილი მე ზიზღება. ესე აი ამ დენი ივერიაზე არ ვლაპარაკო. აი ამ დენი იოტისო დენი წენას კი არ მოგვიყენებია. ესე მოგდებს. ესე მოძდებს ჯემალ ბაღაშვილს, თემურ ციკლაურს და სადაც სულ ყველას რატო? რატო აბა რატო იყო ის რომ გამოდიოდა იმაზე ეს ის ასღერ ესეს ვინარი ოღონს ვიღაცას რაღაცაში აი ეს ჯოხი გაურჭონი რა ქვია ველოსიპედში და გადაბრუნდეს და ოღონს ვიღაცას რაღაცა აწყენინო აი დღეს რა ხდება მე ვერ გავიგე არას ყოველთვის ერთად სიმღერა იყო რაღაც ასაწერი ერთად ღეროდით 65 და ივერია 2 და ივერია დიელო და ივერია მეგობრები ყოველ ეხლა სულ დოიჯა იმდენ გამახსენდა რომ გუშინ ვიყავით ერთი ლეგენდარული გიტარისტი გარდაიცვალა ბაჩი კიტიაშვილი, რომელმაც 64 წელს დაიწყო აი ეს აგრძელული მაშინდელი და რამდენჯერ იყო დაჭერილი და რამდენჯერ იყო გადაკრეჭილი და გადაპარსული, იმიტომ რომ მაშინ ბაჩი კიტიაშვილი უსაყვარლესი ადამიანი, რომელმაც დღემდე შემოინახა ეს პირველი როკის აი ეს ხმები, რომელიც არწივი ვნახე დაჭერილი ჰქონდათ აი ეს
და დაწერილი არ გულდი თავს კაი სოლო გიტარისტი იყო. აი განუკურნებელმა სცენმა მოკლა და გუშინ ვიყავით დასაფლავებაზე სოფელ ულამაზეს სოფელ კაკაბეთში, კახეთში. ხოდა ჩავედით ვირუსამძიმრად იქ რა თქმა უნდა და ხული დამჭა მანქანაში ზურასთ. უბრალოდ ირაკლი ბენთეშაშვილთან და ზურა მაიტარა სახში. ეხლა მინდა დაურეკო ზურას და ის ხული ჩამოვატანე რა თქმა უნდა ხული დამბო. თუ ადგა. არა, ბატონო, რომელი საათია პირველის ნახევარი? ისიც ჩემი შვილებივით ძილის გუდა და ძინარე და ესე ხრინა. იმ მახსოვს ჩვენ გადაცემით რომ მივადეკით თავზე გავაღვიძეთ პირველი საათი იყო უკვე და ეძინა. ხოლმე შეიძლება 6 საათზე ეძინებს. და რატომღაც ყველა პაიასკა შეერვათ ხოლმე დილის 6 საათზე გამოვხომ ფანჯერებთან და ყველის ტაქსი, ტაქსი. ვი 6 საათზე დილის ტაქსი ყველის. ეს ესეთი ხუმარა ადამიანი. კარგი, ჩვენ ზურასაც მივაკითხავთ. ახლა კი შევიდეთ შიგნით. თორე ცოტა შეგცვიდა. ну гзар მე და შენ ახა მივდივართ დოიჯასთან ხო? მოდი. ჯერ არა. აა ამას ისე დავხრათ. ეხლა ახან ჩამოვალ ესე ლაპა ესე შეიძლება მოხვედი და უკვე მაქვს იმის შანსი რომ გამოვიყენო. ძალიან მინდა რომ აგერ გვაქვს საღალმაღალი მაღაზია გურულები. მე გურული ვარ. ო და მინდა რომ ყველა გურული. კარია ხო ახლა სამა. აგერ 50 მეტრში მინდა რომ ესე იგი ისინიც დავაფიქსირო ეს ჩემი გურული. ამო წავიდეთ მითხო. რატო მე რატო ვიცი? ესე იგი მაგმაღაზიას მე დავარგი პოსლეზე, იმიტომ რომ საერთოდ დღეს თელეთმის საქართველოს პოსლეზეა და ადამიანები რომლებიც ნუ ვერ იმაშებიან და ვერ იხდიან თავის დროზე, მე ესე მაქვს რომ საშუალება. შენღა ვარაგად მისატარი. არა, სიმში გუშინ წი გადავიხადე, მაგრამ მაინც მინდა რომ დავაფიქსირო და იყვნენ იმ სიუჟეტში, რომელსაც ახლა შეამზადებ. ძალიან კარგი. აი არის გადასარევი მაღაზია. ბატონო, მივიდი. სხვაშორის აი თიკა მითხეღა თქვი შეიძლება მეუღლემ რომ კაიპურის ჭამელიაო, აი მარხვაშია ერთადერთი რომ იცავს მარხვას და რაღაც შემთხვევაში პრინციპში მე ვიცი რომ კაიპურის ჭამელი ხო ეს მოდი. არა, კაიპურის ჭამელი ხო ვინ არის შენს ხარ და მე ვარ მიყვარს, მაგრამ მარხვა მარხვას იცავს. რაზე ხა მე არ მინდა მოვითყუო ჩემი თავი და რახან ჩემო მეუღლემ გადაწყვიტა მე მისი ხათრით ასე ვთქვათ მისი სიყვარულით მისი სიყვარულით მეც მინდა რომ აობა მხარი და აი ეს მარხვის მაგრამ მარხვა მარტო ხო საჭმელი ხო არ არის რა აბარა მარხვა მარტო ის იმას ინტერესი მან თქვა მარხვა მარტო მცენარეული რო იყოს რომ მაშინ ძროხები უწმინდანები იქნებიო მაგრამ რატო ინდოეთში ხო არის მარხვასთან ერთად ი არის მაგრამ მარხვასთან ერთად რაღაც სხვა რაღაცეებიც არის ცდილობ ყოველ შემთხვევაში ხო ეხა გისაყვედურა რომ ეკლესიაში იშვიათად დადისო. ვერ ახერხებ. ვერ ვახერხებ თორე ეხლა კვირაში ერთხელ ყოველ კვირას ყველა ქართველი რომ მივიდეს დაესწროს წირვას. წირვას და არაფერი პრობლემა 2 საათ, 2 საათ ნახევარი კვირა დღეს დილას. არანაირი პრობლემა არ არის თუ რა თქმა უნდა მე ეხლა ყველა მსახრები და მომღერალი ხო არ არის რა. აკა გასტროლებზე ხო არ არის ყველა. მაგრამ საბედნიეროდ რომ მივდივარ ხოლმე ბავშვებია უამრავ ეს არის დიდი ბედნიერება. ბავშვებია რომელიც მე აზიარებენ. ეხლა მე უბრალოდ мама გიორგისთან არ მინდა პირი გავიტეხო და მივალ ეხლა კვირას, აი ეს არის. მივალ ეხლა კვირას და აუცილებლად უნდა ვეზიარო. კარგი. ასე რომ მე მზაპირება შესრულებდი. აი მოვედით მე მგონი მაღაზიაში. ფრთხილად. ცოტნე არ ჩავარდე. უკვე ჩავარდე. მოვედით. გურულევ ეს არის? ვა. მაგარი გურულები ყველაზე მაგარია რო იცი. უეჭველი დირექტორი გურულია, ხო? დირექტორი არა, სულ ყველა პრინციპში 90% გურულები, აი თავარი გურული. აჰა. შორენა. უნდა დაგაფიქსირო, მოდი. მოდი, გოგო. კარგი, რატო ჩვენ თუ გვაფიქსირებენ ვიდეო კონტროლით, ნახე, ნახე ცოტნე. შეხედე? აგჯობია, მოდი. აი ბატონო. აა, შეგინეთ, სულ ყველა ჩემები. გურულები, გურულები, აჰა. აა, ღიაბაზა. ეხლა შენ დაუკვირდი რას? გურულების იმპროვიზირების თემას. ანუ ნახე რა სახელები ქვია ზოგიერთ ხილს. წყარწყი. რა ქვია? ქართული ნუ ფაქტიურად ოცნება. საოცრება. მე პამიდორი მეგონა. აი ეს არის აი ვინ არის? აი ეს ვაკის მარწყია ესა? ვაკ მარტო ვაკეში იყიდება ესეთი ვარწყი? ქართული. ცირფოსტელი მაყურებლობა. ეს ერთი ცალი რო ამიწონოთ რა რამდენი უნდა? აი საჩუქრად მივიღეთ ერთი მარწყი. ხალხის დასახელება ნახე. მაიცა, აი ხა სასიკვდილო ნომერი. 2016 წლის მარწყის პირველი რა ქვია მოსავალი ქვია ხო ამას? სასტრაფოს გამოუძახეთ მაინც. ვინმე 112-ზე დარეკეთ თუ შეიძლება?
Так. А, картули, а, биологиурат субта марцви, წარმოებული ქალაქ, ქალაქ რუსთავში. Кармал ქალაქ რუსთავში, ШПС Гринт Степ. Хо, მე წინააღმდეგი არ ვარ, ყველაფერ ქართულს გაუწიო რეკლამა, ეს ქართული პროდუქცია ყოფილა და ვინაიდან და რადგანაც ეს მაწყვი არის ქართული და თან ჩემი მშობლიური ქალაქიდან გშურდეთ. საიდან არო? რუსთაველი მაწყვია? ხო, ხო. Кемкерия, ხო? და წა. Кемкерия, ხო? და წაიქეცი. Ара. ეს ნახე. Да. რა ნომერია ეს? 41 ფალიაქი. Модит Палиашвилис. Ра номери? 41. Чандабас Палиашвилис 41-ია, მაგრამ არა უშავს. Ну, არა ისე. 5 ნომერი. 5 რო იყოს, მაინც სხვა. Ара, 3 უნდა იყოს. Да, а ესეთ მაგარ მარც შეეძენთ აქ. Ну, გზა რა სკიდულობს არ ვიცი, ხა, კი არა და. Светскури портокали უნდა. Светскури портокали. Деда, რა მაგარია და. Портоги და порто? Дай, ай. Картული порто. ეს არის ხალხი აღარა კოთო. ეს არის ფანტასტიკა портокали. Вообще Португалиядан არის, დედა ქვია პორტოკალ, თორე აა გური და რო იყოს გურტოკალი იქნება. ეს ვისი მომონილია სახელი? დაი? გურული ხა? კი. ისა ყველა გურული აქვს. შენა, 41 ლარი არაფერი არა ღირს? არა. არა. 5 ლარი ღირს რამე? 5 ლარი? კი, ვაშლი. აი, ვაშლი ღირს 5 ლარი. 5 ლარიანი ვაშ, წვანია, წითელი უნდა იყოს ტეხავს. წითელი აი. აუ, აუ. არა, ის 5 ლარი არის. კაი, სამლარად ვიშოვთ ჩვენ მარც, მაგრამ აი ეს ძალიან მაგარი იყო რა. რუსთაველებს, რა ქვია, ШПС Green Steps ძალიან დიდი მადლობა აი ამისთვის, იმიტომ რომ მე მარცხის ფანი ვარ და შესაძლოა როგორც რუსთაველი პატვისცემ ვარც. კიდე, აბა სხვა რა, აა ჩურჩხელებია ნახე. Ну, გზა ჩურჩხელი, აა ეგ დაკავებულია. ბოდიში გაგაცენთ. ამარჯობა. ფიქსირეთ ზაგაც. აი, ეს ჩუბინინზე. ეს შევყევი, ჩვენ მარწყვი არ გი. თელი მარწყვი შეუჭამა რა. აი, შეხედეთ ეს გურულებიდან საჩუქრად. მარწყვი და ჯანჯუხა გურული ნამდვილი. აჰა, ნუ არ ვიცი ეს. ჯანჯუხა, მე ისე რა, ეხლა კიდე მოგცეს, მაგრამ გურული ხო და ორი თვის მერე ნელ-ნელა გამომიფიტავ. სამაგიეროთ ფალიაშვილის 41 ნომერში ვიმყოფებით ეხლა ჩვენ და აჰა, გურული მარწყვი. ცოტნე გინდა მარწყვი? ე, ხო და თუ არ გინდა მე შევწამ შენ სამყოფ მარცხს მაო აგე. დიდი მადლობა. გაიხარე. მოგზარდ. აჰა, შენ ესე იგი შენ უფრო გემრიელი რაღაცა ხარ, ნახე. მე უნდა ჩაგისული ერთი მარცხი, ნახევარი ჯანჯუხა. ჯანჯუხა რა? ერთი თხილი. ჯანჯუხა რა? არ მინდა, არა, კაცო. არა, არა, მე არ გინდა, არა, მოგზარდ. არ გინდა, რა შენ? ჩურჩხელა მეგონა მე და. ჩურჩხელა თხილი, სა ჯანჯუხა მაგას გვია. გურული. აა, როგორც ნიგვის მაგი და თხილია. აი აი, ჩემი უფრო დიდია. ოთ. რა სექსუალური ლაპარაკი. დიდი მადლობა. მოკლედ, აი, ასე ხოლმე ხშირ შემთხვევაში გემრიელ საჩუქრებსაც ვიღებთ გარდა პოლიტიკური საჩუქრებისა. დიდი მადლობა, ბიჭებო, გაიხარეთ. როგორ იციან ხოლმე ხეირი გენახოთო? ხეირი გენახოთ. ვინ არის თავარი გურული ერთი? გაიქცა, გაიქცა. საერთაშორისო სუმა ინტერესებდა, ნუ გზა. არა, ეს ხელში მიჭირავს ჯერ. ის სტრაფი გადახდის აპარატი შევამჩნიე და შენ მოსარგებლო ფამ ინტერნეტ გადახდებით და გაქვს ეგ სერვისი, ხო? გამოარჩი. ჩემსაც მოძმო. სტრაფი სარგებლო, ხო აუღი ალღო ამ ხო არა. შემას აქვს წერა ძნელი ამისთანა. ტექნოლოგიები სარგებლობა, მაგრამ ნუ ვეშვები რა, შეიძლება მასა, შეიძლება მასტავლის ყველაფერს. როგორც გამენომ ძინავს ამ ტელეფონის პირას ეს უშვები და რატო არ ვიცი. სენსორიან ტელეფონს ადარ შენ ტელეფონს. სენსორიან ტელეფონი გაქვს და ალბათ იმ. იცი რა კიდე რა უნდა მეკითხა იცი? აა გატეხილი გაქვს რა არის რა ჭირს ეს გამოუცვალე ეკრანი ამ ტელეფონს. იცი რა უნდა მეკითხა? ნუ გზარ ყვაშალია Facebook-ში შენ ხარ? მე ვარ, მაგრამ პირველი Facebook-ი არ იყო ჩემი გახსნილი და პაროლი ვერ ვნახე. მეორე კიდე ლოგაუტზე დამეჭირა ხელი და ვეღარ შევდივარ. ასე რომ ანუ ახლა ჯერ ვისვენე Facebook-იდან. ხო. მაგრამ კაი რამეა რა. კი. მივეჩვიე ისე რაღაც ავადმყოფურად მივეჩვიე. დაახლოებით 1000-ზე მეტი დაძმაკაცებული. ისეთი მეგობრები გამოჩნდნენ, რომელიც დიდი ხანი არ მინახა თავის სურათებით. ზღაპარი რამეა. მაგალითად, მაგრამ გადამეტებას არ შეიძლება. ჩვენ დროს რა იყო ერთის ბელკრიშკა. ხსენახველი სალარო, დღეს შედიხარ ბანკი, იხდი. სად იყო ამდენი საშუალება? მაგრამ ნუ კარგი იყო, კარგი. ეხლა ჩვენ ჩავიდეთ ზურასთან, თუ არა? ზურა ამ სახლის უკან. წავედით, მაშინ ზურა დაეჯაშთო და გამოვართოთ ქუდი, ქუდი. ქუდი თქო, ქუდი. ჩემ მეუღლე გახლავთ. აა, სასიამოვნო. ქუდი.
მახე რა მაგარი რაღაც უნდა განა სასიხარულო ინფორმა შეხედე ვალიუტას ხედავიქ რა არიცი ქართველები რა კითხულობენ ხოლმე რამდენია დოლარი ვისაც 200 300 700 1000 დოლარი აქვს რა შეიძლება წააგონ 100 120 და ვისაც ახლა 2 მილიონი და 7 მილიონი აქვს ის ძალიან ბევრს რა მიხარია რა გულსუხარია პატარა ციფრები მიხარია რომ რა ხო რამდენი იყო ბოლოს 200 ძალიან მიხარია რომ ესე მიდის იმიტომ რომ ხალხს უნდა მოფერება ახე ზურა გველოდება უკვე იქ დოიჯაშვილი გველოდება და იმ ვაჟკაც აკრძალული აქვს სიგარეტის მოწევა მაგრამ მაინც ეწევა ნუ აი რა უნდა ველაპარაკოთ ეხლა ჩვენ ზურა გორჯესი რა როცა გაუშვებ ამ სუჟეტს ეს არ ამოჭრა არა რა სლაპარაკო რო ეწევა არ ამოჭრა რატო იცი არა ვიტყვით რომ ეს არ ეწევა იმას რაცაც უნდა და არ აუშავს მოწიოს და დაინახოს ყველა ორჯერ შულტირება გაკეთებული კაცი და მაინც სიგარეტს ეწევა ნახე შუა ვაკეში ა შულტირებას რა აქვს იცი ახლა ნუ არა თუ არ წყენს მოწიოს და თუ წყენს ანუ მოწევს თუ წყენს თვითონაც ვერ გაიგებს ისე მიხედავს ის სიგარეტი აჰა ნახე არა სად ეწევა როგორ აღარ ეწევა როგორ გეკადო გადააგდო დამალა როგორ გიკითხო ზურა ბატონო კარო როგორ ხარ აი ამ ქუძე იყო საუბარი კაცო? კი. ეს ვიღაცამ გაჩუქა შე მგონი ეს ქუძე რომ შემაშულმა. აჰა. რანგლერის. აია. მაგარი მიყვარს ესეთი. შენ ვიღაც თინიკოს დაელაპარაკებ, დასაცმელზე პრეტენზიულია, ხო? პირიქით, ისეთ რაღაცას ვისმენ ხოლმე შუაგზაში თვითონ მიყვირის. მოდი გაგიუთო ესე ნუცახვალ დაჭუჭრული. არასოდეს არ მიყვარხება გამოტკეპელები რომ გამოდიან. მიყვარს ხოლმე ყოველ ზემე დაზურა, გროკი რო გვაქვს ხოლმე რაღაც ესეთი კონცერტები. აი ესე ჩაოლებრია, დაждება და დასაცმელი არ არის მთავარი სცენა, მთავარი არის? აბარა, და არა მარტო სცენა, ზურა. სამა главное, ხეთი ფილმში რო აწესო, ჯიგარხანიანი რო თამაშობს. სამა главное, голова на плечи. ზურა, ლაციო ტი კასტუმო. ზურა, შენ რო იყავი სტუმარი ჩვენი გადაცემის, აი იმ გადაცემის სტუმარია, ეხა ნუგზარი და მოდი რახან დაგიჭირე, მოდი შემიშვია ქეთ ნუგზარ, ახან დაგიჭირე ბარე მაგ. ნუგზარზე მითხარე ბა ერთი ორი სიტყვა რო. რავი, მე აი ახლა ესეთი აი ბედნიერი კაცი ვარო, ესეთი მეგობარი მყავს როგორც ნუგზარი, რო პიროვნება არის, აი ფანტასტიური ადამიანია, მაგარი მეგობარია და ძალიან მაგარი მუსიკოსია. მე მინდა ვთქვა, რომ კარგი დრამერიც არის. ახლა ადრე ჩვენ როგორ ვიძახთით ბარაბანში, ბარაბანში, ახლა დრამერს ვეძახით, არა? შეიცვალა დროება. და რა ვიცი და ფიქრობთ, რომ რაღაცა ამ ბებერი ბიჭები ვართ ხო ჩვენ და რაღაცა ერთი ჯგუფი გავაკეთოთ არა მუსიკა ბებერი ბიჭები გადასვლა ბებერი ხარის კაცანამსო რა 6 მაისს ნუგზარ ერგემლიძის ესეთი შემოქმედებითი საღამოა ივენთ ჰოლში და ესეთი უცნაური ის იქნება რა ანუ მე დავთანხმდი რომ დრამზე დავჯდები მეთქი თან არ დამიკვირია იმდენი ხანია უნდა დაუკრა მე კი არ გამეჭirdება დაკვირა უბრალოდ მეთქი რამე სხვა არ მამევიდეს კაცო კრუნჩხები იმიტომ აქ ფეხი ესო მუშაობს მეორე ხელი ესო მუშაობს რამე თორე არ არსებობს იქ გიტარაზე ზურა დაუკრავს პიანოზე კოპეშავიც ასე რომ რაღაც საინტერესო ეს იგი 6 მაისს რაღაც დიდი კაი ამბავი გველის როგორც ფილარმონიაში ივენთ ჰოლში ქვევით ივენთ ჰოლში ცოცხალი და ამბავი და თავის რა ცოცხალი და ცოცხალი თევზები კი აა ხედა აი რამეა ხო ნუ რა ვიცი კარგი მე დაგტოვებთ ახლა თქვენ და უბრალოდ წავი აი საქმეზე მიდიხართ მე სამე გმივდივარ ჩემი აი და უნდა გამოვიყვანო ანგელოჩი გამოვიყვანო სკოლიდან და ბალეტზე დავტოვო და მე ესენს რომ გავყარო აღარ შემიძლია და ბილდა ვეღარ გვიტანს იმიზონ ბიჭო ესე ვიღაცამ დარეკა რომელი ხარ სიჩუმეო რაღაცა ეს კამანკი მითხრა რომ რაღაც რომელი ხარ დღეს მომავთო მაგრამ არ მახსოვდა თუ დღეს მოდიოდე ეგ რო გავაკეთე დავინახე კამერა მე ხო არ გვეთყოდა წადიო ხო აი რა მსხარი მქონდა სახში სუ შეუჭამ სუ შემიჭამ სუ რას კილობიალე მქონდა სუ აი ოპერატორი მარწვი მარცხი აა მოიტა მომეცი აა იყვარს მარცხი გადაიღე ჩემო ზურა გადაიღე როგორ გეკადრებ ამოიღე მარცხია პამიდორია ესეთი მარცხი ესეთი მარცხი იყო ისრაელში ჭამს ხლის გემო აქვს ხალხეჭამა დაალასის და კიდე გვაქვს შეგვიძლია მენიუში შემოგთავაზოთ ასევე მენიუში გვაქვს თხილი ჯანჯუხა ეს არის თხილიანი რა ქვია ეს არის ჩურჩხელა როგორც თხილი და გურულად მე ჯანჯუხა სმარტლი ჯერ არა სმარტლი სმარტლი ჯაი ინებეთ და გაგვისინჯეთ და არძრება კაც აბა აჰა ჩაიბარე ნახე რა პადარკები მე პადარკებით მოვიდა აბა ქუდი რო დაგვიბრუნე მაგის საფასური იყოს ქუდში გამოგიგვითე რა ბარი წავედი წავედი აბა ზურა აბა დღეს დაგირეკავ საღამოს და წავედი საღამოსო დავაი ჩვენ კიდე შევხვდებით
თავი, კაი ახლობელია, კაი ზაგაცია, კაი ფორმალი ადამიანია და კაი ოჯახი ყავს. ეგრე ვიცი მაგრამ აი მისი სიმღერები და მისი ივენი აუცილებლად ძალიან მიყვარს. ჯუჯების დაწყებული და რა ესენი ეს ხო პირველი რიშია. ჯუჯების სიმღერა გახსოვს ზეპირად? Ну, ზეპირად ვერ მახსოვს, მაგრამ კასეტი მაგის ველი მაგის დარჩენილი და აი ლენტებზე რო იყო მაგი მახსოვს. ესე რო ახოვდით ხოლმე და იმით მანიკურით რო ვაწერდით. აუცილებლად. კი გვაქვს. ვა ანტიკვარი ხონია ამ კაჩენო ხო? ჯუჯებიც თუ არა მქონია და იმიტომ კარგად ვიცი მაგ ოჯახს და და მიცომა კიდევაც მე. ძალიან კარგი. ძალიან მაგარი ადამიანია, ძალიან მაგარი მსახიობია და ისედაც როგორც ადამიანი მსახიობი რო არა, ძალიან მეგობრული ადამიანია და ზავით ყველაფერს აკეთებს ჩვენთვის, რომ ჩვენ რაღაცა გავაკეთოთ. ეხა შენ მაგარი გურული ადამიანი. ხო, ეს რო დაიწყებო და დასჯიდა ეხა გურული ადამიანი. მე მაქსიმუმ 25 წლის იქნები თუ რამდენიც ხარ? 25. ხო, გავარტყი ზუსტად. ესე იგი 25 წლის კაცი ესეთ უნდა გახსოვდეს ივერია. კი. ჯუჯების სიმღერები. კი, კი, მახსოვს. უსმენდი მან ეხა თუ უსმენ? კი, კი, უსმენდი. ანუ ქართული მუსიკის. კი, კი. კარგი. აი ივერის ერთი სიმღერა თუ გაგახსენდება, რომელი გაგახსენდება პირველი? ჯუჯები. თუნდაც ჯუჯები, ხო? დიახ. აი რობი უილიამსის რომელი მე სიმღერა გახსოვს? არა. Maroon 5-ის? კი. კი, რომელი? ზუსტად არ სახელი არ ვიცი, მაგრამ ის მაგ. Ну, ყოველ შემთხვევაში უსმენ. აი 26 მაისს Maroon 5-ის კონცერტზე უფრო წახვიდეთ თუ ივერის კონცერტზე რო იყოს არჩევა? ივერია მიჩენი. ა კაცი, ა ქართველი, ა გურული. ნახე ეს წინა გადაცემაშიც აღნიშნე მე რა მყავდა სეფაშვილის სტუმრად და ეგ ვაჩვენ ეს მაშინ მოუწოდე კიდეს ნახე ესეც მოუპარეა გავიდა ერთი კვირა მაგრამ მე მინდა ისე აგერ მოუწოდო კი ვისაც ჯერ არს რომ მიხედეთ სირცხვილია ამ მარცხლების აი ესეთ მდგომარეობაში ყოფნა არაფერი ლატუნია თუ სპილენძია ეს დღემდე არ ვიცი ხო არ ვიცი რა მნიშვნელობა ფაქტი ერთია რომ მისახედია იმიტომ რომ უხერხულია აი ასეთი რაღაცების აქ ნახვა რომელი წერია ეს 15 წლის წინ 2002 2002 წელი ერთი პირველი ვარშავია აქ იყო იმისი გაც მოცადე აკეთე ფარმოხმებისა ნინო რამიშვილი აკეთო ნინო რამიშვილი ხო პირველი აკეთით არის მე მგონი არა სადღაც აკეთე მოყვა მე მგონი არა არა აი ნინო რამიშვილი აგერ არის 2000 წელი 19 რა არის ეს 2001 ეგ რომელია 2000 და ნანი ბრეგვაძე მეორე მე შეიცვალა ვარშავის ფორმა აუცნაური ფორმა აქვს სხვადასხვა ეს შეიცვალა ქართული ვარშავი ეს არის აი ეს არის ხო პირველი ხო, ნუ ეს რაღაცა ხო, ძალიან ესე მოდაში. ევროპისკენ მივდივარ, ქართველებო, ევროპისკენ. ვარშავებს იპარავენ. ნუ გზარი ცირა მაინტერესებს, უყურე. ეს წინა გადაცემისთვის არ მინახავს ეს და კვების პროდუქტების შეტანა საკონცერტო დარბაზში აკრძალეს. საჭმელი რატო უნდა შეიტანო? თუცა კონცერტში. ეს საქართველოსში ცხადდება. ხო. საქართველოში მე რა ვნახე, ცი ერთხელ ბაკურიანში. ძალიან გთხოვთ ხილამურებით ნუ დადგებით უნიტაზზე. ეს ხუმრობ ალბათ. არა, ალბათ დამახი მაქვს. იმიტომ თხილამურები გებოდნენ ხოლმე ხუნიტაზე და იყო იქ ტალახი და მთელი ამბო. საქართველოს ყველაფერი შეიძლება. აი მე უნიჭებიათ უკვე ალექსი მაჭავარიანის სახელობის საკონცერტო. ანუ ეხა ჩვენ ვიმყოფებით არა თბილისის საკონცერტო და უკვე ალექსი მაჭავარიანის სახელობის საკონცერტო დარბაზ მიანიჭეს ეს სახელი, მაგრამ ეხა მე დარწმუნებული ვარ 50 კაცი გავაჩერო და კაცი დაგვალექსი მაჭავარიანი. 1999 წელი იყო. კარგად მახსოვს. როცა ამ დარბაზში პირველად მოვედი და საქართველოს მუსიკალური დაჯილდოების მეგას ცერემონიალთან დაკავშირებით რაღაც მოლაპარაკებების გამართვას შევეცადე და გამომივიდა კიდეც, იმიტომ რომ 1999 წელს დაარსებული მეგას დაჯილდოების ცერემონია პირველად აი აქ. აი ამ დარბაზში ჩატარდა. 2000-ში. აი ეს როგორ მახსოვს, სავსე იყო. ქვევით, ზევით. იმიტომ რაღაც ახალი იყო მათთვის იმ ადამიანებისთვის აი ეს ფორმატი. დღეს ამ დარბას რომ გითხრა რომ ულხინსკო მოგატყუებთ. უჭირს, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად ტარდება ხოლმე კონცერტები, გარდა იმისა რომ საშინლად და საოცრად დიდი ფასია დარბაზის დასაქირავებელი. აიცი ამობენ რომ ხალს აღარ ეკონცერტებაო. სხვა საქმეა არ ეკონცერტება თუ ეკონცერტება და ფინანსური საშუალება არ აქვს ბილეთის ყიდვის, მე უფრო ამას ვთვლი, რომ კარგი იქნებოდა თვეში 2-3 კონცერტი მაინც ტარდებოდეს ისეთი ღირებული და კარგი ადამიანების, კარგი ქართველების კონცერტი აი ამ დიდ დარბაზში, იმიტომ რომ თუ აქ დაახლოებით
ასი კონცერტი მაინც არ ჩატარდა წელიწადში, არარენტაბელური იქნება ეს ყველაფერი. აი აქ ნუგზარმა წეღან აღნიშნა, რომ ივერიას ხშირად ჰქონდა ხოლმე კონცერტები და ხშირად ჰქონდა გამოსვლები. რამდენად ხშირი ქვია, არ ვიცი ხშირად რას ნიშნავს წელიწადში 100, 10 თუ 20, მოდი პირდაპირ ნუგზარს კითხოთ ეგ და ნუგზარ, აი ამ დარბაში ივერიას წეღან კითხე და 100 კონცერტი მაინც ჰქონდა. ზედი ზედ? არა, აი ნუ წელიწადში. არა, მე გეტყვი, აი ზედი ზედ მოხდა ისე, რომ შეგვეშინ დაკიდეს და ვასილიამ ხუმრობითაც კი ხუმრა, რომ ბიჭო არ დაგვიჭირო ნეტა, იმიტომ რომ დავიწყეთ საახალწლო კონცერტები იყო, აქ იწყებოდა ხოლმე საბავშვო კონცერტები, ჩაოლევრივ დღეებში თითო-თითო საახალწლო პერიოდში 4-4. ანუ დილის 11 საათზე, 2-ზე, 5-ზე და 8-ზე. დილას ცოტა მოკლე, ბავშვებისთვის საღამოს უკვე ფარ. ეს იყო თოვლის ბებოს ზღაპარი, რომელიც დაიწყო 25 დეკემბერს და უნდა მორჩენილიყო 20 იანვარს. საახალწლო გარდადეგები მორჩა გაგრძელდა 27 ივნისამდე. თოვლის ბებოს ზღაპარი გაგრძელდა 27. ანუ გაგრძელდა რატო? იმიტომ რომ ხალხი მოდიოდა ძალიან ბევრი, მოეწონათ ეს სპექტაკლი, მიუხედავად იმისა, რომ მიმართული იყო საახალწლო პროგრამისკენ და თოვლის ბებო იყო, მე ბოლი აგდიოდა უკვე ინფორმებში. Ну იყო ესეთი პერიოდი, როცა გადასარევად აგერ ჩემი მეგობარია ტარიელი, დღეს საკონცერტო დარბაზის ერთადერთი ესეთი უკანასკნელი მოკილი და ყველაფერი დარბაზი. ადრე მაგალითად ამ ლოჟას ცალკე დირექტორი ყავდა. იმ ლოჟას ცალკე დირექტორი. აი დღეს არის აგერ ჩემი ტარიელი ამას ენაცვლა, ჩემი და გადასარევი კაცია და მიყვარს და მე მინდა რომ დააფიქსირდეს ჩემი ტარიელიც. ჩვენ დავლაპარაკებით ბატონ ტარიელს და სხვა კონცერტები სხვადასხვა ჩიქვთა ქორწილია ამ დარბაზში ჩატარებული დაახლოებით 600. ოღონდ სხვადასხვა დროს. იყო ჩატარებული 80, მერე 70, მერე 100, მერე ესე ვოთ აი ესე. სხვადასხვა პერიოდში, მაგრამ 600-მდე ჩატარებული არის. გამახსენე ბოლოს როდის იდექი აქ ამ სცენაზე ხდებოდა? სხვადასხვა ხშირად გვწევს ბავშვებთან ერთად. ხო. 27 დეკემბერს ვიდექი ერნა ციფურიას გვირილასთან ერთად. გარდასარევი ბავშვები, გავსებული დარბაზი და სცენაზე 7000 ბავშვი. აუ და კონცერტები გრძელდებოდა 5 საათ ნახევარი. რას იზა ხო ყველა ბავშვი უნდა გამოსვლა. და შენი სანტა კლაუსის ლურჯი ფორმაც მაგა. ჩემი სანტა კლაუსის წითელი მეცვა, წითელი. წითელი ლურჯი საწაი. ლურჯი ის იყო ის დედბალოზის, მაგრამ ახალ დღეს რუსებთან ცოტა ესეთი დამოკიდებულება მაქვს. აა ხედავ როგორი მიდგომა აქ ადამიანი. ხო, ხა რუსეთში რო წავალ დედბალოს წავიღე. აი ეგეთ ძალიან საინტერესო ამბავი შევამჩნიე ცოტნე. გამოკვევი ჯაზ ფესტივალის აფიშებია მიკრული. და მინდა ვიპოვო ვინმე ქართველი აი აქ ფილარმონიის კულისების კედლებზე. ხო, სხვათა შორის ეს თბილისის ჯაზ ფესტივალი, რომელიც 1978 წელს ჩატარდა, ერთ-ერთი საუკეთესო, როგორც ამბობენ, ხა მე ხა 3 წლის ვიყავი, არც მახსოვს, მე რეაგე რა იყიდე ნახე თბილისი ბათუმი 2010 წლის ისევ ჯაზ ფესტივალი, რა თქმა უნდა. აქეთაც ნუ 1980 წლის როკ ფესტივალი იყო. აქ თუ არ ვცდები, უნდა იყოს სადღაც ბესო კალანდაძის ფოტო. ერთ-ერთი ქართი. აი ბესო კალანდაძე. ეს 75. ხო, ანსამბლი 75. თამრიგო. და ქალბატონი თამარი, რომელიც არ ვიცი, მე მგონი აი გამარჯობა თქვენ ქალბატონ თამარი. მადლობა. ეხლა რო თქვა რომ ბესოს არ ვიცნობ, ხო? როგორ? და ვიცი. აბე ნუგზარზე მომზადებთ ახლა გადაცემაში მუშაობს 4700 წელია უკვე. ხო, ფაქტიურად რა ეთყობა 4700-ის? არის 5000 ის არის. თამრიგო, ეხლა საუბრობთ იმაზე, რომ აი კარგი კონცერტები ტარდებოდა ივერიის, იყო ხოლმე დიდი ამბები. მე ცოტა შენენდა შესუსტა და მაინცამაინც დიდად დატვირთული არ არის, ხო, ფილარმონია ბოლო პერიოდი. ქართველების გაგანები ურებული ყოველ შემთხვევაში თუ ვწდები? არა, შიგადაშიგ არის რო იცი. გამოერევიან ხოლმე ქართველები, ხო? მაგრამ ისე რა თქმა უნდა აღარ არის, მაგრამ ძალებურად რაღაცა არის, იმიტომ რომ ესე დამოკიდებულები არიან იმაზე, თუ რამდენი კონცერტი იქნება. იმდენი ხელფასი შემოსავალი, მაგრამ ბოლოს ის კონცერტი ჩატარდა, გამახსენეთ? ერნო ციფურიას და არა, არა, თემურ თათარაშვილი. თათარაშვილის რო გუშინძი. ხო, კულტურის სამინისტრო. გულიკო ჭანტურიასი იყო, ხო? გულიკო ჭანტურია ქვევით იყო. ივენთხოლში. ივენთხოლში. და ახლა გვაქვს ივენთხოლში ვისი კონცერტი? ახლა ნუგზარ ერგემლიძის გვაქვს ივენთხოლში. 6 მაისს. ძალიან კარგი. დავ ჩვენ დატყობინებ სცენარიცი. ამა ივენთხოლე მაშინ ეკუთვნოდათ, მაგრამ ახლა აღარ ეკუთვნით. როგორ არა, მაინც ემსახურები ჩვენს. მაინც ემსახურები? ხო, აი ამ ქალბატონს აბარია ყველაზე მთავარი კომუნიკაცია აი ამ სისტემაში და კომუნიკაცია აქ დიდ საკონცერტო დარბაზში ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თანამშრომლებს შორის. მონაწილეები და არა მარტო. მათი დაბინავება, მათი მოფერება და მე აი უჭირავს ხოლმე პროგრამა ესე. ფელი კონცერტის საყვანა, ეს არის 50 კაცია. ბაზრ შევე უსაყვარლესი ადამიანი იყო. კარგი, თამარ, დიდი მადლობა.
ანა, გამარჯობა. პრინცესა, როგორ ახ? კარგად. აუ, ნახეთ რა თვალებია, გეხვეწები. მათვალები. შენ იცი რომ ლამაზი ხარ? ხო იცი? არის ის, არა, არა. არა, ვიციო, ბავშვი მეუბნებ. ყველაზე მაგარ ბაბურო ყავს, ეგეც იცი? კი. გიყვარს? კი. ძალიან. კი. ეხა სად იყავე შენ? რა კიკი სიძახი, პარამეთ გიყავს? სკოლაში, ყველაზე მაგარ რომელი საგანი გიყვარს? შეხედეთ როგორ დახატული რა. რომელი დაგვეთელი გიყვარს ყველაზე ძალიან? მათემატიკა. კაი, მატყუე. მატყუე, ეხა მოდავიჟეთ. ბაბუაშას ყავდა ერთიანები, ხო? მართლა მათემატიკა გიყვარს? ხუმრობის გარეშე? რა სლაბა. კიდე რომელი გიყვარს ყველაზე მეტად? ქართული. ეხა რა უნდა უკითხო ნახე რა ცუდი კითხ. ბაბუა უფრო გიყვარს თუ ბებია? ორივე. არ ჩაიჭრა ბავში ხედავთ ორივე. მაინც ბაბუა თუ უფრო ბებია? ორივე. ორივე უფრო. დაიღალე ეხა სკოლაში? არა. ეხა სად მიდიხარ აქედან? ბალეტზე. ბალეტი გიყვარს ბალეტი? ძალიან. ძალიან. ცეკვა ვისთან დადიხარ? ვინ არის შენ მასალები? კაჭა. კაჭა. კაჭა? აა, მასალებელი ქორეოგრაფია შენი ხო? ეხლა რომ დავემშვიდობებით ბაბუ ამ ტელევიზიას, ძალიან მინდა რომ ფრანგულად ერთი ორი სიტყვა უთხარ. იცი ფრანგული? როგორ არის? საბაუთხარი. აბა რამე მითხარი ფრანგულად? უთხარი. გამარჯობა უთხარება? ბანჟო. მაგინდა? დაუშვილო? არა, ვერი. ბონჟურო გითხრა და. დაუშვილო, ა ბონჟუ, ხო, არ მაგდენი რო. როგორ არის? მაგდენი რო ვიცოდი რა გამიჭის. ნახვამდეს როგორ არის? დავიწყდა. არ დავიწყდა. აბა როგორ არის? აა, მაგა. ოღემოავ. დაუშვილო. შენა. დაუშვილო. აი, ამაზე კარგი არის რამე, მეგზარ. ცხოვრებაში ადამიანს არაფერი. საერთოდ ვისაც სასწაულების ჯერა, ხო? მე მაგალითად სასწაულები დავიჯერე იმის მერე, რაც ნახე. აი, ატარები რა. ხარ დღეს თხოვენ უფალო სასწაული ხენი რაღაცის გააკეთე. არა, ამაზე დიდი სასწაული, რაც ქვი ადამიანს არ არსებს. იბადება ადამიანი და როტირის ხმა აქ ბაბუამისის კან გამომდინარე და იმ ადგილზე აქ ხალი იმის ბაბუის რო ქონდა, ანუ გენეტიკას, ანუ რაღაცა სასწაული ხდება. ანუ როგორ ყალიბდება ეს ყველაფერი, როგორ იზრდება თითები, გული როგორ იწყებს ფეთქ. ეს არის, აი ეს არის ლამდენი სასწაული და მე სასწაულს ნუ გაითხოვ. აი სენიორია ყველაზე მაგარი სასწაულია. ეს მე მახსოვს, პატარა რო იყო 3 წლის გახსოვს, ერთხელ კონცერტზე მოიყვანი და იქ მახსოვს მოუსვენარი რო იყო. ეხლაც მოუსვენარი. ეხლაც მოუსვენარი ხო? მარა ეხლაც ეხლა ისეთია მაინც და გაიზარდა და ცოტა ისეთი დაჭკვია. თოჯინები გიყვარს? უფრო მაგრად და თოჯინები ყავს, იცი? რო შეხედავ მე შენია ხოლმე, რა ქვია თემა? რა ქვია შენ? ბახიძები რო არის, რა ქვია? და ქვია Monster High რაღაცებია და ფილმი რო რაღაცა ხო, ეგ მე მგონი იქიდან არის. და თავის საკუთარი iPad-ი აქვს. აჰა. დაждდება ხოლმე ჩარტო აი, მეც მითავს ხოლმე. Windows-ს გადაგიინსტალირებს კომპიუტერს. იცი Windows-ი? თუ ჯერავს? არა. ჯერარი, ცეპატარამი. აი ქართული მულტფილმები გიყვარს? კი. რომელი გიყვარს ყველაზე მეტად? აი თუ გიყურებია, აი გამახსენიაბა? Bambi. ბემბი, აა ბემბი მაინც ხო, შვლის ნუკრი, ფაქტიურად ეგეც ქართული მულტფილმია მე მგონი. გამოწია კამერა ხე. არა, ბაჭო. ეს იცი ვინ არის? ეს არის გიორგი ცაბაძე. ვა, და საინტერესოა. გიორგი ცაბაძის შვილი. გოგლა, კახას ძმა. კახას ძმა მძანდები თქვენ. ძალიან სასიამოვნო და ცაბაძები. კახას კარგად ვიცნობთ თქვენ ნამდვილად. ასე, ბაი, ბაბუ, ესე რჩე. ბაბუ. ეს არის ანგელოს. გოგლა ბაბუა ესა. ესეც კაი ბებე. ეს აგერა ბებია ეს. ესეც კაი ბებერია, მაგრამ ნუ ისეთი კაცის რაზეც ვაპარაკობდი დღეს ჩვენ? ჩვენ ვაგზელებთ მეგობრობას იმ ხალხის შვილებთან, ვინც კულტურის სამინისტროში სხვადასხვა თემო ჩირგაძის შვილი მუშაობს და არის უსაყვარლესი ადამიანი და იმ კაცის შვილი როა კიდე 10000 ჯერ უსაყვარლესი ხდება, რომ ვაგზელებს იმ სიყვარულის და მეგობრობის და ქალაქელობის ტრადიციას. ანუ ყოველას გენაცვალეთ, მიყვარხართ, აი გისურვებთ წარმატებებს, ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ბევრ შვილიშვილებს, ჯანმრთელ შვილიშვილებს, იმიტომ რომ ბევრს ხედავთ ჩვენ და რაღაც დავდივართ სავატოფოებში, ხა ბავშვებს უჭირ ზოგს ვეხმარებით, ზოგს ვერ ვეხმარებით, ასე რომ ყველაფერი მინდა რომ იყოს ძალიან ძალიან კარგი. დიდხანს შორის ბოდიში ნუგზარ გამოიწლა რომ ეთქვა უამრავი საქონმოქმედო კონცერტია გაკეთებული, სადაც ნუგზარს არ უთქავს უარი და მე ახლა მინდა გადაგიხადო, მადლობა, იმიტომ რომ ჩვენ გუშინ 15 აპრილს კიდევ ერთ საქონმოქმედო ღონისძიებაში მიიღეს მონაწილეობა. ვაჩიკოთ ბავშვებს სიყვარული და ღიმილი. რა ჯობია ესენი რო იღიმიან და ესენი რო გიყვარს, ამაზე უკეთესია. რა ხქია, ოღონდ ვიღაცამ დაგვიძახოს და ოღონდ ვიღაცამ რაღაც გთხოვოს. დაუზარელა, დაუზარელა მეც მთელი ივერია თემურიც ვაღოც ჩემალის სუ ყველა არაერთხელ, არაორჯერ, არა 100ჯერ ყოველთვის მზადვართ ვიყოთ ჩვენი საქართველოს და მათი შვილების სამსახურში. ახლა არ დავაგვიანოთ, მოდი ეს ქალბატონი. ეხლა მოდი წავიყვან მე ამას ბალეტზე.
მერე დაგემშვიდობო, შეიძლება ახელზე კოცნით. აი ესე რომ დაგემშვიდო პრინცესებს რომ ემშვიდობები. კაი? და კარგი ბალერინა გამოდიცით. კარგად იყავით. ჩვენს დაგემშვიდობები. დიდ მადლობას გადაგიხდით დღევანდელი დღისთვის. მე მგონი საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა ეს მაყურებელმა განსაზღვროს. რა ვიცი, რამე სათქმელი თუ დაგჭა, დამირთმია 60 წამი აგერ შენთვის და მე რა გავაგზავნოთ. ისევ და ისევ, რატო სიყვარულის სათქმელი 60 წამში იმდენი სიყვარულის თქმა შეიძლება რომ, რა ვიცი, 1000 ჯერ და 10000 ჯერ სიყვარული ჩემო. გოგლა, ჩემი მე შეყვარულეს. გოგლა. აი, ერთი კარგი ადამიანი კიდე ჩვენი სკოლის, ჩვენი მეგობარი. გისურვებთ. სიყვარულს, სიკეთეს. სულიერ სილამაზეს, რაზეც 30 წლის წინ დაიწყო სიმღერა ორმა ჯუჯამ. აი მე ბედნიერი ადამიანი ვარ, მეორე ახლა ვერ იმასშვება რომ აი ბაშვილიშვილი როდის მეყოლება და ბებრები და ვახოს იმას მიმეორებ ტატიშვილის. 58 წლის ვიყავი ეს რა გამიჩით. აი ეს პატარა. აბსოლუტურად ესე იგი ვერ ვიგძენი. აი როგორ მინდა ისე ყოველდღე რაღაც ხანაერად ვიყავ ასე აღმა ფრენის შემართები და აი ბიჭებს მოვეფერო, ვიყვარ ხალხ სულა. დიდი მადლობა თქვენს ტელევიზიას, უღრმესი მადლობა რომ აი ესეთი ციკლი გაქვთ აი ამ ხელოვანი ადამიანების მოფერების, ჩახუტების, კიდევ ერთხელ თქვათ გაშუქების რომ ეკრანზე რომ ჩახარ, ცოცხალი ხარ ანუ რა და ამის დიდი შანსი გვაქვს კიდევ ერთხელ რომ როგორც ჩემი ბესოს აი ამ გადაცემაში მოვხვდით. უღრმესი მადლობა ჩემო ბესო, ძმები ვართ, ძმება დარჩებით და გვიყვარდეს ერთმანეთი. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ, ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, ესეც მოგზარ კვაშალი, დიდი ხნის წინ შეპირებულ დაპირებული. სხვა რა გითხრათ, რით გაგახაროთ? ეს გადაცემა სკანერი იყო, ტელეკომპანია თრიალეთი. ვინ იქნება მომავალ შაბათს ჩვენი გადაცემის სტუმარი? ამას მოვიფიქრებთ, გაცნობებ წინასწარ, მაგრამ პირობას გაძლევთ, რომ ყოველთვის კარგი ადამიანები იქნებიან ჩვენი სკანერის სტუმრები. მართალია, მათ საერთოდ არ ვატარებთ სკანერში, იმიტომ რომ ჩვენ ისინი გვიყვარს. ისინი კარგები არიან. მომავალ შეხვედრამდე, მომავალ შაბათამდე, ნახვამდის.